არა მოტოციკლეტი დაზიანებული იყო საკმაოდ და გადაგდება დავინენა და გადავწყვიტე მეორე სიცოცხლე მეჩქებინა და ეს დაიბადა იდეა გამეკეთებინა ტრაიციკლი და დაახლოებით 3 წელი მომდი ამის შექმნას დაურკი ციქარა როგორც ხარი ხო არის დაუშვათ ლამბორჯინი Red Bull-ი ეს არის ციქარა ჩვენი ქართული ხარია ქართველი ახალციხელი და ნუ გამოვიდა ხარი რა ხარც მინდოდა რომ დამსგავსებოდა და მე მგონი მივიღეთ აი ეს ნახეთ ეს ფრთები გავს რა ჩლიქებს ეს ფორმით ცხვირი რაღაცით ხარის დინგს წააგავს ხო მე მგონი წააგავს ხო მოდი შემდეგ ყურები არის ქები და რაღაც ესეთი მონუმენტური ესეთი დეტალები შევიტანეთ ეს განვითარებს 260 კილომეტრის საათში სიჩქარეს. აქვს 12000 ბრუნი წუთში. მაგრამ მაგნეზი არ ამწევია. ექსკლუზიური მანქანის აწყობა ასეთ პირობებში, როგორც მე მაქვს, ძალიან ბევრ დროს და შრომას მოითხოვს. და ამიტომაც აზრს კარგავს რა. ეს არის ჰობი, მე გავაკეთე ჩემთვის. საკუთარი შემოვლებისთვის, თვითონ კეთების პროცესიც არის საინტერესო და შემდეგ აქედან შედეგიც მიიღებს რა. Thank you.